ედვარდ ბერნეისი, პიარის მამა. Მე შევეცდები განვიხილო ედვარდ ბერნეისის ნაშრომი პროპაგანდა, რაშიც მოვიშველიე სხვადასხვა წყაროები და შემდგომ მოგაწოდოთ ჩემი შეხედულება ამ თემასთან დაკავშირებით, თუ მე როგორ ვხედავ ამას ჩემი ქრისტიანული თვალსაზრისიდან, რა შემძინა მე ამ ნაშრომის გაცნობამ და რა დასკვნა გამოვიტანე. საზოგადოებასთან ურთიერთობა როგორც პროფესია საკმაოდ ახალია და მხოლოდ რამდენიმე ასეულ წელს ითვლის. საინტერესოა, ვინ არიან ის ადამიანები, რომლებმაც ამ დარგის განვითარებაში საკუთარი წვლილი შეიტანეს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ საზოგადოებასთან ურთიერთობის მამად წოდებული ედვარდ ბერნეისი, მეოცე საუკუნის ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი, წარმოშობით ავსტრიელი მოღვაწე, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა გაუსვა ხაზი საზოგადოებასთან ურთიერთობის მნიშვნელობას და ხელი შეუწყო მისი, როგორც დარგისა და სპეციალობის განვითარებას. ბერნეის ამ ტიტულში სამართლიანად ეცილება ამერიკელი ივი ლი, რომელიც ასევე თანამედროვე პიარის ფუძემდებლად ითვლება. იმაზე კამათი, თუ ვინ უნდა ატაროს პიარის მამის ტიტული, უმნიშვნელოა, რადგან ორივე მათგანს აქვს საფუძვლიანი არგუმენტები. მეოცე საუკუნის ას ყველაზე გავლენიან ადამიანებს შორის საპატიო ადგილი ეკავა ზიგმუნდ ფროიდის დიშვილს, ედვარდ ბერნეის, რომელმაც ჩამოაყალიბა საზოგადოებასთან ურთიერთობის public relation თეორია და პრაქტიკა და ხელი შეუწყო მის განვითარებას ამერიკის შეერთებულ შტატებში. ედვარდ ლუის ბერნეისი, პიარის მამა, რომელმაც სახელი გაითქვა როგორც ნამდვილმა პროფესიონალმა და თავისი სამუშაოს ბრწყინვალე შემსრულებელმა, მას მიმართავდნენ ამერიკელი პრეზიდენტები და მსხვილი კომპანიების ხელმძღვანელები. მას უწოდებენ პიარის, ანუ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტს. მსხვილ კლიენტებს შორის იყვნენ კომპანიები, როგორებიცაა Procter & Gamble და General Motors. ბერნეისი მჭიდროდ თანამშრომლობდა ელეონორა რუზველტთან და კალვინ კულიჩთან, ამერიკის 20-ე პრეზიდენტთან. დღესდღეობით მის შრომებს პიართან დაკავშირებული ადამიანები გულმოდგინედ სწავლობენ. მისი გამოკვლევები დაფუძნებული იყო არა დარწმუნებულობაზე, არამედ ადამიანის ქვეცნობიერზე, რომლის მანიპულირება მას ოსტატურად შეეძლო. ბერნეისმა მოახერხა თავისი უნარების რეალიზაცია სხვადასხვა მიმართულებებით. მან შექმნა მთელი რიგი წარმატებული კომპანიები და აიძულა ხალხი დაეჯერებინა შემოთავაზებული ზღაპრისთვის. არაერთხელ მას უმუშავია პოლიტიკოსებთან, რომლებიც საჭიროებდნენ დახმარებას ამომრჩეველთა კამპანიებში. მარტივი გზებით იგი ახერხებდა ხალხის ყურადღების მიპყრობას საჭირო კანდიდატებზე და ამით სერიოზულად შეეცვალა ქვეყნის ისტორია. ედვარდ ბერნეისი დაიბადა 1891 წლის 22 ნოემბერს ავსტრიულ ქალაქ ვენაში და გარდაიცვალა 1995 წლის 9 მარტს 103 წლის ასაკში ამერიკის შეერთებულ შტატებში, კემბრიჯში. ბერნეისმა გაერთიანა გუსტავ ლებონისა და ულფრედ ტროტერის მასების ფსიქოლოგიის იდეები თავისი ბიძის, ზიგმუნდ ფროიდის ფსიქოანალიტიკურ იდეებთან. ედვარდ ბერნეისი დაიბადა ებრაულ ოჯახში, ედი ბერნეისისა და ანა ფროიდის, ზიგმუნდ ფროიდის დის ოჯახში. იგი იყენებდა თავისი ბიძის იდეებს მასობრივი დარწმუნების მეცნიერების შექმნაში, რომელიც დაფუძნებული იყო არა გონებაზე, არამედ არაცნობიერი გრძნობებისა და იმპულსების მანიპულაციაზე. სანამ სათავეში ნაცისტები მოვიდოდნენ, ედვარდმა დატოვა ავსტრია და ემიგრაციით ამერიკაში გაემგზავრა. ეს იყო 1910-იანი წლები და ამერიკაში იმ დროს რეკლამა საკმაოდ დაბალ დონეზე იყო. ამიტომ დამწყები სპეციალისტისთვის მეტად ფართო არეალი იყო მოღვაწეობისათვის. ბერნეისმა მოახერხა მთლიანად გარდაესახა კომერციული რეკლამის ინდუსტრია და იგივე ჩაეტარებინა პოლიტიკური დარწმუნებულობის ხელოვნებასთან დაკავშირებით. მან პირველად გამოიყენა PR ინდუსტრიაში ფსიქოლოგია და სხვა სოციალური მეცნიერებანი. ბერნეისი ერთ-ერთი პირველი PR სპეციალისტი იყო, რომელმაც ჩამოაყალიბა პრესა აგენტო და დაიწყო PR თეორიის სწავლება. ასევე მან თავი დაიმკვიდრა,
როგორც PR კონსულტანტმა. მისი პირველი სარეკლამო კამპანია იყო ბალეტ სერგეი ჯაგილევას ტურნე, რომელსაც მან წარმატებულად გაართვა თავი. იმ დროისათვის ბალეტი არ იყო პოპულარული. ბერნეისმა შეძლო ჟურნალ-გაზეთებში ბალეტზე პოზიტიური სტატიების განთავსებით მისი პოპულარიზება და მაღალ ხელოვნებასთან ასოცირება. ედვარდის მიერ მომზადებულ ნიადაგზე რუსული დასის შესახვედრად ნიუ-იორკში უამრავი ხალხი მივიდა და რამდენიმე დღით ადრე ყველა ბილეთი გაყიდულიყო. 1919 წლისთვის მას უკვე ჰქონდა საკუთარი წარმატებული ფირმა, რომელსაც საკმარისი შემოსავალი შემოჰქონდა. იმ დროს ესეთი პროფესია, როგორიც იყო პიარის კაცი, მეტად ახალი იყო. იგი გახდა ადამიანური მოღვაწეობის ამ სფეროში პიონერი. 1923 წელს მან გამოსცა თავისი პირველი წიგნი, რომელშიც მან შეიტანა ბევრი ახალი თანამედროვე ცნებები და ტერმინები. ეს წიგნი იყო რეკლამების სამყაროში გამრღვევი, რადგან მასში ავტორმა შესძლო ბევრი რამეებისთვის მიეჩინა თავთავიანთი ადგილები და მისაწვდომი ენით აეხსნა მარკეტინგისა და პიარის საფუძვლები. დროთა განმავლობაში ბერნეისის პოპულარობა იზრდებოდა. მან საზოგადოებას თავი გააცნო როგორც ნამდვილმა პროფესიონალმა. ბერნეისის ცხოვრებასა და მუშაობაში დიდი როლი ითამაშა მისმა მეუღლემ დორის ფლეიშმანმა, მიუხედავად იმისა, რომ იგი ყოველთვის თავისი ქმრის ჩრდილში იმყოფებოდა. იგი მასთან ერთად მუშაობდა ფირმაში და მეტად მნიშვნელოვან სამუშაოს ასრულებდა. ის ორიენტირებული იყო უფრო პრაქტიკულად. მაშინ, როდესაც თავად ედვარდ ბერნეისი ხედავდა კონკრეტულ შეკვეთას უფრო ფართო დიაპაზონში, ედის შეეძლო 10 წუთის განმავლობაში გაეგიჟებინა კლიენტი, მაგრამ 10 წუთში დორის შეეძლო ეს ადამიანი მიწაზე დაეშვა. როგორც ზემოთ აღნიშნე, იგი თანამშრომლობდა ისეთ მსხვილ კომპანიასთან Procter & Gamble და ცდილობდა საპნის გაყიდვების გაზრდას. ბერნეისმა აქცენტი ქალებსა და ბავშვებზე გააკეთა, მან ჩაატარა კვლევა და გაიგო, როგორი საპონი მოსწონდათ მათ. შემდეგ პუბლიკაციებით და რეკლამით შესთავაზა Procter & Gamble-ს ისეთი პროდუქცია, როგორიც სჭირდებოდათ პოტენციურ მომხმარებლებს. ბავშვების შემთხვევაში მან სკოლის მოსწავლეებისთვის საპნის კონკურსი გამოაცხადა და საუკეთესო ნაშრომზე პრიზი დააწესა. მედიამ კი ამ ღონისძიებების გაშუქებით ამ კომპანიას უფასო რეკლამა გაუწია. ამის შესახებ ბერნეის მოთხრობილი აქვს წიგნში პროპაგანდა. ბერნეისმა ფსიქოლოგიის, კომუნიკაციების და მომხმარებელთან ურთიერთობის გამოცდილება მეცნიერულად დახვეწა და საზოგადოებასთან ურთიერთობების თეორია ჩამოაყალიბა. American Tobacco Company-სა და ბერნეისის ურთიერთობა მაშინ დაიწყო, როდესაც შემცირდა გაყიდვები სიგარეტ Lucky Strike-ზე. ბერნეისმა PR კომპანია ქალების სეგმენტზე გათვალა. იმ პერიოდში არც ისე ბევრი ქალი ეწეოდა სიგარეტს. ბერნეისი კარგად იცნობდა ფროიდის თეორიებს და იცოდა, რომ ქალებს მამაკაცებთან გათანასწორება და თავისუფლება სურდათ. მან სწორი გათვლა გააკეთა და სიგარეტის რეკლამირების დროს სწორედ ამ ორ მახასიათებელს გაუსვა ხაზი. შესაბამისად, სიგარეტ Lucky Strike-ის გაყიდვები რამოდენიმეჯერ გაიზარდა. ბერნეისის კლიენტი იყო ამერიკის პრეზიდენტი კალვინ კულიჯი, რომელსაც ნეგატიური რეპუტაცია ჰქონდა. ბერნეისის რჩევით პრეზიდენტმა თეთრ სახლში ჰოლივუდის ვარსკვლავები მიიწვია, რომლებთანაც ერთად პრეზიდენტმა ჰიმნი შეასრულა. მეორე დღეს მედია გაშუქება პრეზიდენტს ეძღვნებოდა, რამაც შეცვალა მისი იმიჯი დადებითისკენ. ეს მაგალითები ბერნეის მოყვანილი აქვს თავის ნაშრომში პროპაგანდა, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ. ასევე მან დაწერა წიგნები საზოგადოებრივი აზრის კრისტალიზაცია, კრისტალიზაცია общественного мнения, რომელიც მან 1923 წელს გამოსცა. შემდგომ იყო ნაშრომი თანხმობის ინჟინერინგი და პიარი, რომელიც პირველად 1947 წელს გამოაქვეყნა. ნაშრომი связи с общественностью, საზოგადოებასთან ურთიერთობა, ანუ public relation, მან 1945 წელს დაწერა. ესენია მისი ძირითადი და ყველაზე მოთხოვნილებადი ნაშრომები დღევანდელ დღესაც კი. ბერნეისი წერდა, რომ ის გაკვირვებული იყო, როდესაც გაიგო, რომ გებელსი ინახავდა მის ჩანაწერებს თავის პერსონალურ ბიბლიოთეკაში.
რაც შეეხება ნაშრომს პროპაგანდა, რომელიც მან 1928 წელს დაწერა და რომელსაც წინ უძღოდა სხვა ორი ნაშრომი, საზოგადოებრივი აზრის კრისტალიზაცია 1923 წელს გამოქვეყნებული და საზოგადოებასთან ურთიერთობის შუამავალი, რომელიც მან 1927 წელს გამოაქვეყნა, ზუსტად ამ ორი წიგნის წარმატების გავლენის ქვეშ მყოფმა მან დაწერა პროპაგანდა, რომელიც არკვევს მასებით მანიპულირების ფსიქოლოგიას და შესაძლებლობას გამოიყენონ სიმბოლური მოქმედებანი და პროპაგანდა, რათა გავლენა მოახდინონ პოლიტიკაზე, სოციოლოგიურ ცვლილებებზე და სქესთა და რასების თანასწორობაზე. ვოლტერ ლიპმენი, რომელსაც ბერნეისი არაერთხელ ახსენებს ამ წიგნში, ითვლებოდა მის ამერიკელ მენტორად, ასე ვთქვათ მოძღვრად, და სწორედ რომ მისმა ნაშრომმა საზოგადოებრივი ფანტომი იქონია ძლიერი ზეგავლენა პროპაგანდაში გამოსახულ იდეებზე. ეს წიგნი შეიცავს პროპაგანდის თეორიის ყველა ძირითად ელემენტებს ფართო გაგებით და პიარის თეორიას ვიწრო გაგებით. პროპაგანდის იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ახალი იდეები აღწევენ საზოგადოებაში და იპყრობენ მასების ცნობიერებას აქტიურად მოაზროვნე უმცირესობის ხარჯზე. საზოგადოებრივი აზრის აქტიური თანხმობა წარმოადგენს აუცილებელ პირობას მონარქიული, კონსტიტუციური, დემოკრატიული თუ კომუნისტური მთავრობის ნებისმიერი მოღვაწეობის წარმატებისათვის. თვითონ ტერმინი პროპაგანდა ნიშნავს უბრალოდ ინფორმაციას, იდეებს, აზრს, და თავიდან მას არ ჰქონდა ნეგატიური გაგება იმ დღეებში. მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის დროს მას მიეცა ერთგვარი ნეგატიური გაგება, რამე თუ უკავშირდებოდა ნაცისტებს და ყველაფერ ბოროტებას. ბერნეისი თავის წიგნში ამბობს, რომ საზოგადოებრივი აზრის მართვა შეიძლება ისევე, როგორც არმია მართავს მათი სხეულებით. მაგრამ ბერნეის აქ ავიწყდება, რომ სამხედროს უნდა თუ არ უნდა იძულებულია დაექვემდებაროს ჯარის წესებს, მაგრამ ინდივიდუალურ და საზოგადოებრივ აზრზე არაა დამოკიდებული აუცილებელი დაქვემდებარება და ამიტომ მშვიდობიან ცხოვრებაში საჭირო იყო რაღაც ახალი ინსტრუმენტის შემოთავაზება. და აი, ბერნეისმა იმდენად წარმატებულად გაართვა ამას თავი, რომ კანონიერად ითვლება ერთ-ერთ მამამთავრად ამ ახალი დარგისა, რომელმაც მიიღო სახელი public relation, ანუ ამ წიგნის ტერმინით რომ ვიხელმძღვანელოთ, ახალი პროპაგანდა. ამ ეპოქის საერთო ნიშანს წარმოადგენს საზოგადოებრივი აზრის მიმართ ყურადღების გამახვილება. ეს დაკავშირებულია როგორც იმასთან, რომ პირველად იქმნება ეკონომიკური მიმართვის ამოცანები მასობრივი მომხმარებლის მიმართ, ასევე იმასთან, რომ მეოცე საუკუნის დასაწყისიდან ფრთები გაშალა მასობრივმა საინფორმაციო ნაკადმა, რამე თუ დაიწყეს მასობრივი გაზეთების გამოცემა. ამანდა მასობრივმა კულტურამ დაბადა ახალი ფენომენი მასობრივი ადამიანი, ანუ მასის წარმომადგენელი, რომელმაც შეცვალა გასული საუკუნის ადამიანი. 1922 წელს გამოცემულ წიგნში საზოგადოებრივი აზრი ვოლტერ ლიპმანმა აღნიშნა, რომ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო იდეას წარმოადგენს ყურადღებას სტერეოტიპების მიმართ. ლიპმანმა თავის წიგნში ისეთი შემზარავი სიტყვებიც კი დაწერა, რომ სიახლე და სიმართლე ერთი და იგივე არ არის, ნათლად უნდა გამოიყოს ერთმანეთისაგან. თუ სიახლე მოვლენის სიგნალია, მაშინ სიმართლე შედგება უცნობი ფაქტების გამოვლენაში, ფაქტებს შორის კავშირის ჩამოყალიბებაში, რეალობის სურათის შექმნაში, რომლის ფარგლებშიც ადამიანს შეუძლია იმოქმედოს. ბერნეისი სამყაროს უფრო ღრმა განზომილებაში ხედავს. ფროიდის კონცეფციაზე დაყრდნობით, მან ხაზ გასმით აღნიშნა, რომ ჩვენი აზრები და ქმედებანი რეალურად ჩახშობილია სურვილების შემცვლელი კომპენსაციებით. ის წერს თავის პროპაგანდაში, ციტატა: „ჩვენ შეიძლება გვსურდეს რაიმე ნივთის შეძენა, არა მისი შინაგანი ღირებულების ან სარგებლიანობის გამო, არამედ იმიტომ, რომ ის ქვეცნობიერად არის სხვა რამის სიმბოლო, ან ჩვენი სურვილი, რომლის აღიარებაც გვრცხვენია საკუთარ თავთან. კაც შეიძლება სურდეს მანქანის შეძენა, რადგან ეს არის მისი სოციალური მდგომარეობის მანიშნებელი, ბიზნესში მისი წარმატების დამადასტურებელი, ან საშუალება ცოლს მოაწონოს თავი.“ ციტატის დასასრული. ედვარდ ბერნეისი თავისი წიგნის პირველ თავს ძალიან თანამედროვედ ასათაურებს
ქაოსის ორგანიზება. ეს ჟღერს როგორც დღევანდელი დღის ნაწილი, რადგან მხოლოდ დღეს გაჩნდა მმართველი ქაოსის ცნებები, რომლებიც საფუძვლად დაედო საკვანძო გადასვლებს, რომლებმაც ჩამოაყალიბეს მსოფლიოს ამჟამინდელი მდგომარეობა. ამავდროულად, ამას არც ისე აშკარად ვაცხადებთ, რადგან, რა თქმა უნდა, ასეთი გადასვლების შემქმნელებს აქვთ ინსტრუქციები, რომლებშიც წერია, რომ არავინ უნდა იცოდეს, რომ ქაოსი მათ მიერ არის ორგანიზებული. პირველივე აბზაციდან ბერნეისი საუბრობს უხილავ მთავრობაზე, რომელიც არის ნამდვილი მმართველი ძალა. ციტატა წიგნიდან: ჩვენ ვიმართებით, ჩვენს გონებას აყალიბებენ, ჩვენს გემოვნებას ქმნიან, ჩვენივე იდეებს გვთავაზობენ ის ადამიანები, რომელთა შესახებ არასდროს არაფერი გვსმენია. ეს არის ლოგიკური შედეგი იმისა, თუ როგორაა ორგანიზებული ჩვენი დემოკრატიული საზოგადოება. ადამიანების დიდმა ნაწილმა უნდა იმოქმედოს ამ გზით, თუ მათ სურთ ერთად იცხოვრონ კარგად ფუნქციონირებულ საზოგადოებაში. ციტატის დასასრული. ბერნეისი ამბობს თანამედროვე პროპაგანდაზე, რომ ეს არის მოვლენის შექმნის ან ფორმირების თანმიმდევრული უწყვეტი საშუალება, რათა გავლენა მოახდინოს საზოგადოების დამოკიდებულებაზე საწარმოს იდეის ან ჯგუფის მიმართ. როგორც ჩანს, საზოგადოებასთან ურთიერთობა ამ ფრაზიდან იღებს სათავეს, რადგან ის შეიცავს ამ ორ სიტყვას: გავლენის მოხდენა საზოგადოებრივ ურთიერთობებზე. უკვე იმ ადრეულ პერიოდში ბერნეისი აყენებს მოთხოვნას აუდიტორიის სერიოზული ანალიზის შესახებ, რომელზედაც მოხდება გავლენა, რათა შესწავლილ იქნან ჯგუფები, რომლებზეც ხდება ზემოქმედება, და ლიდერები, რომელთა საშუალებითაც შესაძლებელია ამ ჯგუფებზე გასვლა. ჯგუფები ასევე იყოფა: სოციალურ, ეკონომიკურ, გეოგრაფიულ, დემოგრაფიულ, დოქტრინალურ, ლინგვისტურ, კულტურულ და საკმაოდ თანამედროვე ჟღერს ის სიტყვები, რომ თავრობა შეიძლება გაიყიდოს ისევე, როგორც საქონელი. მეტად აშკარა მაგალითებიდან, რომლებიც მოყვანილია მის წიგნში პროპაგანდა, არის ფორტეპიანოს გაყიდვის და ხავერდის გასაღების შესახებ. ამ მაგალითებში შერჩეულ იქნა გავლენის მნიშვნელოვანი წერტილი, რომელიც მოიცავდა ზემოქმედების მთელ პროცესს. ნება მომეცით, მოკლედ მოგიყვანოთ ეს მაგალითები. ფორტეპიანოს შემთხვევაში ბერნეისი მიმართავს მოდურ არქიტექტორებს, რომლებმაც სახლის დაპროექტებისას დაიწყეს სპეციალური ოთახის დაპროექტება მუზიცირებისათვის, სადაც წინასწარ იყო გამოყოფილი ადგილი ფორტეპიანოსათვის, ხოლო მომხმარებელი თვითონ წყვიტავდა, რომ მას ზუსტად ეს ფორტეპიანო სჭირდება ამ ოთახისათვის. ხავერდის შემთხვევაში, რაც წიგნის პირველ თავში აღწერილი, იგი გაემგზავრა პარიზში და ხავერდი მოდაში გახადა ჯერ იქ, მოდის სამშობლოში. შემდეგ ეს მოდა ატაცებულ იქნა ამერიკაშიც და ხავერდის მწარმოებელმა ფაბრიკებმა, რომლებიც მისი დამკვეთები იყვნენ, კვლავ მთელი ძალით დაიწყეს მუშაობა. ამ მაგალითებში მეტად მნიშვნელოვან ელემენტს წარმოადგენს ირიბი ზემოქმედება. ბერნეისი არ აქვეყნებდა რეკლამებს შესანიშნავი ფორტეპიანოს შესახებ. მან შექმნა კონტექსტი, სადაც ფორტეპიანოში საჭიროება თავად მოსდის თავში ადამიანს. პრაქტიკულად, ზუსტად იგივე მოდელი გამოვლინდა ხავერდის შემთხვევაშიც. ბერნეისის მიდგომა ზეგავლენის ობიექტის ქცევის გადასვლით ახალ ეტაპზე შეიძლება დახასიათდეს შემდეგი სამი მახასიათებლით. პირველი, ეს არის სისტემური მიდგომა, როდესაც ჩვენ შეგვაქვს ცვლილებები ერთ წერტილში, რათა მეორეში მივიღოთ შედეგი. მეორე, ეს არ არის საინფორმაციო სივრცის ინტენსიური ტრანსფორმაცია, როგორც ეს დღევანდელ პიარშია, არამედ ცვლილება პირველ რიგში ფიზიკურ სივრცეში. და მესამე, ეს არის მუშაობა შედეგებთან, არა პირველ, არამედ მეორე, მესამე და შემდგომ შემთხვევებში. ბერნეისის ეპოქა არის ეპოქა, როდესაც ამუშავებული იყო ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი: სამომხმარებლო საზოგადოების შექმნა. ანუ იმდროინდელი შემოქმედებითი გონება ორი მიმართულებით მუშაობდა: როგორ უნდა მომხდარიყო წარმოების ზრდის უზრუნველყოფა და მოხმარების ზრდის უზრუნველყოფა. სხვათა შორის გასაოცარია,
როგორ დაინახა ბერნეისმა ეს ყველაფერი ნათლად, ჯერ კიდევ 1925 წელს, მაშინ როცა ჯერ არც იყო წარმოების წარმომადგენელი. იგი წერს, ციტატა, მასობრივი წარმოება მომგებიანია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მისი რიტმი შენარჩუნებულია, ანუ თუ პროდუქტის გასაღება ხდება მუდმივად და მზარდი მოცულობით. შედეგი იქნება ის, რომ თუ მცირე წარმოების სისტემების ხელით მუშაობაში, როგორც ეს დამახასიათებელი იყო გასულ საუკუნეში, მოთხოვნილება ქმნიდა მიწოდებას, დღეს საქონლის მიწოდება უნდა მუშაობდეს მუდმივი მოთხოვნილების გაზრდის შექმნაში. ციტატის დასასრული. თუ დღეს პოლიტიკა და სამხედროები ბიზნესისგან სწავლობენ მასობრივ ცნობიერებაზე ზემოქმედებას, მაშინ ბიზნესმა პოლიტიკოსებისაგან შეითვისა ფართო საზოგადოებაზე გასვლა, ხოლო ბერნეისი თავის მხრივ პოლიტიკოსებს ასწავლის, ციტატა, ჩვეულებრივი ამორჩევლის პოლიტიკური აპატია, რომელზეც ესე ხშირად გვესმის, უეჭველად დაკავშირებულია იმასთან, რომ პოლიტიკოსმა არ იცის, თუ როგორ იმუშაოს საზოგადოებრივ აზრთან. მას არ შეუძლია საკუთარი თავისა და თავისი პოზიციის დრამატიზირება იმ ტერმინებში, რომლებიც საზოგადოებისთვის ინტერეს წარმოადგენს. მოქმედებს რა არასწორი წარმოდგენებით, რომ ლიდერმა უნდა მონურად მისდიოს მასებს, იგი თავის კამპანიას ყველანაირ მიმზიდველ ინტერეს ართმევს. ავტომატიზირება არ იწვევს ინტერეს საზოგადოებაში. ლიდერი, მებრძოლი, დიქტატორი, აი ამათ შეუძლიათ ყურადღების მიპყრობა. ციტატის დასასრული. ბერნეის მაგალითად მოჰყავს თავისი ახალი მიმართულების ორი ინსტრუმენტი: მუდმივი ინტერპრეტაცია და დრამატიზაცია მნიშვნელოვანი დეტალების ხაზგასმის გზით. მუდმივი ინტერპრეტაცია კეთდება ისეთნაირად, რომ აუდიტორია შეექმნას სწორი შთაბეჭდილება და ამასთან ვერც კი ამჩნევს, რომ ეს არის ზემოქმედების პროცესის შედეგი. აქცენტუაციას მიჰყავს საზოგადოების ყურადღება იმ დეტალებზე, რომლებიც ასახავს მთელ სიტუაციას. სხვათა შორის, მომავალს ბერნეისი ხედავს არამარტო როგორც შეჯიბრება ინდივიდუალურ პროდუქტებსა ან მსხვილ კორპორაციებს შორის, არამედ შეჯიბრებას პროპაგანდებს შორისაც. ბერნეისმა განსაკუთრებული ყურადღება მიაქცია გავლენის პროცესის ემოციონალურ შემადგენელს. თანამედროვე ამერიკელი ფსიქოლოგი დრიუ უესტენი, ემორის უნივერსიტეტი ატლანტა, ჯორჯია, ერთგვაროვნად აცხადებს, რომ პოლიტიკაში მნიშვნელობა აქვს მხოლოდ ემოციებს. ბერნეისი წერს, რომ ძველი პროპაგანდისტი ორიენტაციას აკეთებდა მხოლოდ რეაქციების ფსიქოლოგიაზე, რომელიც ადამიანს განიხილავს როგორც ინდივიდუალურ მანქანას. მაგალითად, ის გამოაქვეყნებს რეკლამას მსგავსა და ამისა, რომ მიირთვით ბეკონი, რამე თუ იზიაფია, კარგია და მოგცემთ დამატებით ენერგიას. ახალი პროპაგანდისტი კი იცნობს რა საზოგადოების ჯგუფურ სტრუქტურას და მასობრივ ფსიქოლოგიის პრინციპებს. პირველ რიგში იკითხავს: ვინ ახდენს გავლენას კვების ჩვევებზე სამყაროში? პასუხი ნათელია, რომ ექიმები. მაშინ ის შესთავაზებს ექიმებს სახალხოდ განაცხადონ, რომ ბეკონის ჭამა მეტად სასარგებლოა. მან იცის მათემატიკური სიზუსტით, რომ ხალხთა უმრავლესობა გაჰყვება ექიმების რჩევას, რადგან მას ესმის ადამიანთა ფსიქოლოგიური დამოკიდებულება თავიანთ ექიმებზე. ციტატის დასასრული. 1957 წელს ბერნეისი გამოდის თემით შეთანხმების ინჟინირინგის თაობაზე. იგი ანალიზს უკეთებს გავლენის წარმოქმნის მთელ სისტემას. ბერნეისი სვამს კითხვას, რომელიც ითხოვს პასუხს: რომელი ჯგუფების ლიდერები ან ისინი, ვინც ფორმირებას უწევენ საზოგადოებრივ აზრს, ეფექტურად ახდენენ გავლენას სააზროვნო პროცესებზე? როგორია იდეათა ნაკადი, ვისგან და ვისკენ? როგორ ხარისხში ძალაუფლება, ფაქტიური დამტკიცება, სიზუსტე, არგუმენტები, ტრადიცია და ემოცია თამაშობენ ამ იდეების მიღებაში? ბერნეისმა ხაზი გაუსვა იმას, რომ პირველად ეს ახალი პროფესია მოხაზა 1923 წელს თავის ნაშრომში „საზოგადოებრივი აზრის კრისტალიზაცია“ და ამავე წელს ამ თემაზე წაიკითხა ლექცია ნიუ-იორკის უნივერსიტეტში. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ მან არამარტო თავად შექმნა თეორია და პრაქტიკა, არამედ სპეციალისტების მომზადებაც დაიწყო. დღესდღეობით
ვერნეისი შეხედულებანი მეტად ფართოდ განიხილება და ძნელია მათი შეფასება, როგორც რაღაცა ახალის, რადგან ის, რასაც ისინი გვთავაზობდნენ შორეულ 30-იან წლებში, დღეს გახდა ზეგავლენის ბაზისური ინსტრუმენტი, გადაიქცა უბრალოდ ყოველდღიურ ნორმად. ვერნეისის გადასვლა პროპაგანდიდან ახალ პროპაგანდაზე, რომელსაც შეუძლია სტრუქტურების წარმართვა, რომლებიც მან აღნიშნა როგორც public relations-თვის რჩევები, სერიოზულად შეიძლება აიხსნას იმით, რომ ის, რითიც დაკავებულია public relation, შეიძლება ახსნილ იქნას იმით, რომ ეს არის ყველა მეცნიერებანი ერთი კომუნიკაციური ციკლისა და ასევე იმით, რომ რითიც დაკავშირებულია public relation, შეიძლება ახსნილ იქნას როგორც შინაგანი საინფორმაციო ინვესტიციები ან ოპერაციები, ან როგორც ეკონომიკური პროპაგანდა, მაშინ როდესაც ის პროპაგანდა, რომელიც ყველას ასე არ უყვარს და ამავე დროს ასე აქტიურად იღებენ მონაწილეობას ამაში, წარმოადგენს უპირატესად პოლიტიკურს. ედვარდ ბერნეის ესმოდა, რომ პროპაგანდა ვერ გახდება ზუსტი მეცნიერება, მსგავსად სოციოლოგიისა და ეკონომიკის. ამის მიზეზად ის თვლიდა იმას, რომ პროპაგანდა საქმე აქვს ადამიანთან, მაგრამ თავად სთავაზობდა ზუსტ და მკვეთრად განსაზღვრულ წესებს ამ მეცნიერებისათვის. მაგალითად, იგი წერდა, ციტატა: „თუ თქვენ შეგიძლიათ ზეგავლენა მოახდინოთ ლიდერებზე, თქვენ ავტომატურად ზეგავლენას ახდენთ ჯგუფზე, რომელზეც მათ აქვთ ზეგავლენა, მაგრამ ადამიანებისათვის არაა სავალდებულო შეკრება სახალხო ყრილობებზე ან ქუჩის პროტესტებზე, რომ ამით გახდნენ მასობრივი ზეგავლენის მქონე სუბიექტები, რადგან ადამიანი თავისი ბუნების მიხედვით წარმოადგენს კოლექტიურ არსებას. იგი თავს გრძნობს ჯოგის წევრად მაშინაც კი, როდესაც იმყოფება მარტოდ ფარდებ ჩამოფარებულ ოთახში. მისი გონება ინახავს იმ მოდელებს, რომლებიც მასში ჩაბეჭდილი იყო ჯგუფური ზეგავლენით.“ ციტატის დასასრული. ჩვენ შეგვიძლია შევაჯამოთ ბერნეისის მიღწევები ისეთ სფეროებში, როგორებიცაა: როგორ უნდა შეიქმნას ვირტუალური ობიექტი პრაქტიკულად არაფრისაგან, როგორ უნდა იქნეს დამსხვრეული ძველი ვირტუალური ობიექტი, როგორ იქნეს დაკავშირებული ფიზიკური ობიექტი ვირტუალურთან, რომლის გამოც სტარდება ეს მთელი კამპანია. ამასთან, მისი მეთოდები მოქმედებდა ისე, რომ ადამიანი ვერ გრძნობდა თავის თავზე ზეგავლენას, ისევე როგორც სხვის ზეგავლენას. მას ეჩვენებოდა, რომ იგი თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ყველაფერი ეს შეიძლება ყოფილიყო ახალი ფიზიკური კონტექსტი, რომლის ჩარჩოებშიც ადამიანი თავად წყვეტდა ყველაფერს. თანამედროვე სოციალური მეცნიერება მხოლოდ ეხლა მოვიდა ამ არაინფორმაციული ზეგავლენის როლის გაგებამდე. აქამდე მთელი განვითარება მოდიოდა კომუნიკაციის ინტენსიფიცირების მცდელობაზე, რათა ადამიანი გადაყვანილ ყოფილიყო ახალ ქმედებაზე. თანამედროვე შემქმნელი თეორიისა ბიძგის მიცემისა თავიანთ სფეროს უწოდებენ არჩევნის არქიტექტურას, ხოლო თავიანთ თავს არჩევის არქიტექტორებად. ზუსტად ისინი არიან იმ კონტექსტების შემქმნელები, რომლებიც ბიძგს აძლევენ ადამიანს სწორი არჩევნისაკენ. და ეს ყველაფერი ისტორიულად მოხდა, როდესაც ზიგმუნდ ფროიდის დიშვილმა თავის ბიძას პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გაუგზავნა დეფიციტი სიგარები. მადლობის მაგივრად ბიძამ საპასუხოდ გაუგზავნა ამანათი თავისი წიგნი შესავალი ფსიქოანალიზში და აი აქედან იღებს ბერნეისი იდეას იმის შესახებ, რომ ადამიანები ემოციონალურნი და ირაციონალურნი არიან და იწყებს ემოციებზე ზეგავლენის გზების ძებნას სიმბოლოების მეშვეობით, ხოლო ამერიკული კორპორაციები იწყებენ თავიანთი მასობრივი პროდუქციების მიბმას არაცნობიერ სურვილებთან. მაგალითად იმისათვის, რომ შეემუშავებინა თავისი ცნობილი კამპანია, რომლის ჩარჩოებშიც ცდილობდნენ ქალებისთვის ჩაენერგათ აზრი იმაზე, რომ მათ შეეძლოთ სიგარეტის მოწევა საზოგადოებრივ ადგილებში, ბერნეისმა მიაკითხა ფროიდის მოწაფეს ფსიქოანალიტიკოს ბრილს და ჰკითხა, თუ რას ნიშნავდა სიგარეტი ქალებისათვის. პასუხი ასეთი იყო: სიგარეტი ეს ქალებისთვის არის თავისუფლების ჩირაღდანი. მათ სურთ მოწიონ სიგარეტი, რათა ხაზი გაუსვან მამაკაცების მხრიდან აკრძალვის დრამატიზირებას. ეს მის წიგნში, პროპაგანდაში აღწერილი,
ამის შედეგად ბერნეისმა მოაწყო ნიუ-იორკში თავისუფლების აღლუმი, სადაც ქალებს მოჰქონდათ ჩირაღდნები ან თებული სიგარეტების მსგავსად და ამით აპროტესტებდნენ სიგარეტის მოწევის აკრძალვის წინააღმდეგ. ამის შედეგად თამბაქოს პროდუქციის მწარმოებლებმა მიიღეს ახალი მწეველი ქალების უზარმაზარი მასა. ეს მოხდა 1929 წლის 1 აპრილს. აქამდე მწეველი ქალი ითვლებოდა როგორც სექსუალურად ადვილად მისაწვდომი და სხვათა შორის ბერნეისმა დაარწმუნა მსახიობებიც, მოეწიათ სიგარეტი ეკრანზე და ასე დამკვიდრდნენ მწეველი ქალები თანამედროვე მოდის სარბიელზე. მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი ინსტრუმენტების ნაკრები შეიძლება გამოყენებულ იქნა სრულიად საპირისპირო მიზნებისთვისაც. თავად ბერნეისი აღნიშნავდა იმას, რომ გებელსი სარგებლობდა მისი ნაშრომით საზოგადოებრივი აზრის კრისტალიზაცია ებრაელების დევნის განხორციელებაში. როგორც ხედავთ, მთელი ეს ისტორია ტრიალებს იმ წიგნების გარშემო, რომლებიც სიგარების ამანათის საპასუხოდ იქნა გაგზავნილი. ფროიდის წიგნი გაემართა ბერნეისთან, რომელიც მერე წერს თავის წიგნს და რომელიც მერე გებელსის კაბინეტში მის საწერმაგიდაზე აღმოჩნდება და რომელმაც მას ხელი შეუწყო ებრაელების წინააღმდეგ კამპანიის განხორციელებაში. ასე ფროიდი, ბერნეისი და გებელსი დაუკავშირდნენ ერთმანეთს და სხვათაშორის ბერნეისი დაეხმარა თავის ბიძას, რამე თუ მან მოახდინა ამერიკაში ფროიდის წიგნების პუბლიკაცია. იგი უწევდა პროპაგანდას public relations-ის დახმარებით ფროიდის შრომების გავრცელებას. ფროიდი ბერნეისის გარეშე ვერ გახდებოდა ისეთი გამოჩენილი პიროვნება, როგორადაც ჩვენ მას ვიცნობთ დღესდღეობით. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ბერნეისი საშელად განრისხებული იყო, როცა გაიგო, რომ გებელსი მისი წიგნით სარგებლობდა. რა იყო ამ წიგნში ესეთი? საზოგადოებრივი აზრის კრისტალიზაცია გამოქვეყნდა 1923 წელს. ის მთლიანად მიძღვნილია public relations-ის სფეროში ახალ პროფესიას. აღსანიშნავია მეორე თავი ჯგუფი და ბრბო. აქ იგი მეტ ყურადღებას აქცევს ყოველდღიურ გაზეთებს და ხაზს უსვამს იმას, რომ public relations-ის სპეციალისტმა უნდა შეისწავლოს ის არხები, რომლების საშუალებითაც იქმნება და შენარჩუნდება საზოგადოებრივი აზრი. ბერნეისი წერს, რომ ციტატა: არანაირი იდეა ან აზრი არ არიან იზოლირებულნი. ისინი გარშემორტყმულნი არიან და მათზე მოქმედებენ პრეცედენტი, ავტორიტეტი, ჩვევა და სხვა ადამიანური მოტივაციები. ციტატის დასასრული. მეექვსე თავი ამ წიგნიდან ატარებს დასახელებას ჯგუფი და ბრბო, როგორც ძირითადი მექანიზმი საზოგადოებრივი ცვლილებებისა. სხვათაშორის აქ ბერნეისმა კვლავ გამოიცნო მომავალი განვითარება, რადგან ზეგავლენა ჯგუფზე დღეს ითვლება უფრო ეფექტურ მეთოდად, ვიდრე მცდელობა ზეგავლენის მოხდენისა ინდივიდზე. ამ წიგნის მესამე და ბოლო ნაწილი, ტექნიკა და მეთოდი, მოგვითხრობს ჯგუფის თვალსაზრისის მოდიფიკაციის მეთოდებზე. ის მოგვითხრობს მსგავსი სპეციალისტისთვის აუცილებელ უნარებზე, როგორებიცაა ის, რომ უნდა შესწევდეს უნარის სიმბოლოების შექმნისა, რომლებზეც იქნება რეაქცია. უნდა შეეძლოს ამ რეაქციების ანალიზი. უნდა შეეძლოს სტერეოტიპების მოძებნა, რომლებიც საჭირო რეაქციას გამოიწვევს და უნდა შეეძლოს აუდიტორიის ენაზე საუბარი. ბერნეისი ასწავლიდა უარი არ ეთქვათ კომუნიზმის წინაშე შიშის არსებობაზე, არამედ ეთამაშათ მოსახლეობის ემოციებზე, რაც იყო გამოყენებული ცივი ომის დროს სოციალური წყობის მოდელის სახით. აღიარებულ უნდა იქნას ისიც, რომ საბჭოთა კავშირიც იგივე გზით ამუშავებდა საზოგადოებრივ ცხოვრებას და თავის მობილიზებულ ეკონომიკას მოსახლეობის შიშზე დასავლეთის მიმართ. აღსანიშნავია ის, რომ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ 26 წლის ასაკში ედვარდ ბერნეისი სამშვიდობო კონფერენციაზე ამერიკის შეერთებული შტატების 22 პრეზიდენტთან ვუდრო ვილსონთან ერთად იმყოფებოდა. იგი თავის საუკეთესო სლოგანად თვლიდა შემდეგს: შევქმნათ სამყარო უსაფრთხოდ დემოკრატიისათვის, ანუ დემოკრატიის იდეას ჯერ კიდევ მაშინ ჩაეყარა საფუძველი. ბერნეისმა არამარტო ახალი პროფესია შექმნა, მან შექმნა ახალი ეპოქა, რამე თუ სოციალური მომართველობის ახალ მეთოდებს გარდაუვალად მივყავართ სოციალური სისტემების ახალ მდგომარეობამდე,
და ზუსტად ბერნეისმა იპოვა მასებზე ზეგავლენის ეს ახალი მეთოდები. არ გამიგოთ ისე, თითქოს პროპაგანდას ვუწევდე ეს წიგნი წაიკითხოთ ან აუდიო ვერსიას მოუსმინოთ. რად გვინდა ჩვენ ქრისტიანებს ამ წიგნში მოცემული მთელი ამ რაღაცეების ცოდნა, იმიტომ რომ ეს არის ამ მიწიერი სამყაროს გამოვლინება, ამ მატერიალური სამყაროსი, რომელსაც მართავს სატანა. ზოგი ქრისტიანი გადარჩენას ეძებს ყოველდღიური რიტუალების შესრულებაში, ზოგი სხვადასხვა გზით, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცნობდეთ კარგად ამ სამყაროს, სადაც ფული და ძალაუფლება მეფობს, სადაც სატანა მახეს გვიგებს ყველგან და ყველაფერში და მას ძალიან ოსტატურად აკეთებს, რათა აგვაცდინოს სწორ გზას. მატერიალური სამყაროსთვის დამახასიათებელია ფული და ძალაუფლება, ეს მართავს დღეს ყველაფერს და ზუსტად ამას ემსახურება პროპაგანდა. მე პირადად ძალიან დამაინტერესა ამ ნაშრომმა. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის გარკვეულწილად სახელმძღვანელო ამ ქვეყნის მართვისა, ბრბოს მართვისა, მასის, ანუ ჯოგის მართვისა და მანიპულირებისა. ქრისტიანები გამოყოფილნი არიან, ახასიათებთ ინდივიდუალიზმი და არ წარმოადგენენ მასის ელემენტებს. ქრისტიანი უკვე ქრისტეს ეკუთვნის, ქრისტიანის ცნობიერება უკვე ოკუპირებულია წინწკლებში ამ სიტყვის კარგი გაგებით, ქრისტეთი. ინდივიდებზე პროპაგანდა ვერ ახდენს გავლენას, ის უძლურია, იმიტომ რომ ქრისტიანის გონება დამიზნულია სულ სხვა ღირებულებებზე, როგორებიცაა ხსნა, მეორედ დაბადება, აღდგომა, მარადიული სიცოცხლე, ცათასასუფეველი, ღმერთის განდიდება. ფული და ძალაუფლება, რასაც ემსახურება პროპაგანდა, მხოლოდ აქ მუშაობს, ამ ხილულ სამყაროში. მარადისობაში ეს არ გადადის. ადამიანი შიშველი მიდის, თავად საკუთარ დაბერებულ დაუძლურებულ სხეულსაც აქტოვებს. ქვეყნის მმართველიც კი რომ იყოს, ძალაუფლებას აქტოვებს. უმდიდრესი ადამიანიც კი რომ იყოს, ვერანაირ ქონებას იქვერ წაიღებს და ვერანაირი პროპაგანდა ამ გზის გასაყარზე ვერ უშველის. ქრისტიანზე მასობრივი აზრი, პროპაგანდა, რეკლამები და პიარი ვერ მოახდენს ზეგავლენას, იმიტომ რომ მეტწილად ქრისტიანის საკვებს საღვთოწერილიდან იღებს და სწორდება მასზე. მაგრამ ჩვენ ყოველდღიურად გვიწევს სამსახურში სიარული, ბანკში მისვლა, საყიდლებზე გასვლა, ურთიერთობა სხვადასხვა ადამიანებთან და ყველგან ცდილობენ თავს მოგვახვიონ ის, რაც მათ აწყობთ. ექიმი ცდილობს არა ის პრეპარატი გამოგიწეროს, რომელიც მეტწილად შეესატყვისება შენს ორგანიზმს, არამედ ის, რომელიც უნდა გასახდეს. უნდა იყიდო არა ეს ტანსაცმელი, არამედ ის, რაც მოდაშია, გიხდება თუ არა. რა მნიშვნელობა აქვს, მოდაში ხომ არის? უნდა უყურო იმ ფილმს, რომელსაც რეკლამას უწევენ და არა სხვას, რომელსაც შეიძლება უფრო ესთეტიურად მაღალი შინაარსი და ღირებულება რომ გააჩნია. და რატომ? იმიტომ რომ იმ ფილმში არის იმ ლუდის ან სიგარეტის რეკლამა, რომელიც უნდა იყიდო კინოფილმის დასრულების მერე. ან ლამაზმან ვარსკვლავს ის ჩანთა უჭირავს, რომელიც ზუსტად შენ გჭირდება. არჩევნებზე ხმა ზუსტად იმ პიროვნებას უნდა მისცე, ვისაც პიარს უკეთებენ და ყველგან ესეთი პრინციპი მოქმედებს. მაგრამ ყველაზე საინტერესო ისაა, რომ ადამიანი დარწმუნებულია იმაში, რომ ეს არჩევანი მან თვითონ გააკეთა და არავინ სხვა არჩარეულა. დღეს ხომ დემოკრატიაა და რა ოსტატურად მუშაობს პროპაგანდა, ანუ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური, რომელიც თითქოს დაუჩინარია, მაგრამ გადამწყვეტ როლს ასრულებს ჩვენ ცხოვრებაში. სატანაც უჩინარია, სატანასაც აქვს მილიონი ხრიკები დაგვარწმუნოს იმაში, რომ არჩევნის თავისუფლება გვაქვს. როგორ უნდა მოუქონონ თავი ადამიანს და დაარწმუნონ იმაში, რომ ესა თუ ის საქონელი, წამალი, ნივთი, მოგზაურობის მარშრუტი, პრეზიდენტის კანდიდატი და სხვა რამ აირჩიოს. ქრისტიანი ადამიანი ინდივიდია, იგი არ ეკუთვნის მასას, ჯოგს, ბრბოს, როგორც გინდათ ისე უწოდეთ. სიტყვა მასა თვითონ ნიშნავს, რომ მანიპულირებას ექვემდებარება, არ აქვს ინდივიდუალური შეხედულება თუ აზრი. მასა ინერციით მოქმედებს, მას მართვა სჭირდება. სენეკა ამბობდა, არაფრის ისე არ მეშინია, როგორც ბრბოსიო, და ერიდებოდა მას. შენ მეკითხები ყველაზე მეტად, რას უნდა მოვერიდო? წერს სენეკა ლუცილიუს. ბრბოს, მას ხომ უხიფათოდ ვერ მიუდგები? გამოგიტყდები ჩემს სისუსტეში, არასოდეს არ ვბრუნდები ისეთი, როგორიც გავდივარ.
ის რაც დავამშვიდე, ისე ვაფორი აქვს, იმას რასაც ვდევნიდი, ისე ვბრუნდება. Ара имазе уареси мтери гарда брбоси, რომელთანაც გიწევ შეხება. Небесмиери усатуод ан могатყვებს თავისი манკიერებით, ан შეგყრის рамес, ан შეмчნეულად გაგსვრის. Рац упро халхмравалия шекреба, упро мети хифатия ик. Нацყვეტი სენეკას წერილიდან ლუციუსის მიმართ. Კიდევ იცით რამ დამაფიქრა? ადამიანის ცნობიერებაში შეღწევის მეცნიერება და ცნობიერების მართვა და манипуლირება, განა ეს არ არის სატანური, ანუ იგივე არ გააკეთა ეშმაკმა ედემის ბაღში? უცნაური კიდევ ისაა, რომ ამ წიგნის წაკითხვის მერე მე პირადად კიდევ უფრო დავოახლოვდი ბიბლიას. კიდევ უფრო დავაფასე ის თუ რამხელა მადლია, როცა თვალები გაქვს ახელილი, როცა არ ახარ ჯოგის წევრი, როცა არ ექვემდებარები манипуляციას და პროპაგანდას და მართლა გაქვს თავისუფლება, შენ თავად გააკეთო არჩევანი შენი სურვილის და მიხედვით. და როგორ გამუდმებით უნდა ვლოცულობდეთ, რომ ღმერთს სულ ხელჩაკიდებული მივყავდეთ და არავცდეთ სწორ გზას, არ შევცდეთ არჩევანში. და ამ თავისუფლებას, ამ ცოდვილ დედამიწაზე ყოფნისას გვაძლევს იესო ქრისტე. მას არ სჭირდება პროპაგანდა. იგი უფალია და მიუხედავად იმისა, რომ ის ყველაფერი ხილულის და უხილავის მფლობელია, მისია ეს სამყარო, იგი მაინც მოკრძალებით დგას კარებთან და გელოდება შენ, როდის გაუღებ გულის კარებს და შემოუშვებ შენი ნებით. დღეს დიახაც, რომ იესო ქრისტესაც უწევენ პროპაგანდას, სხვადასხვა სექტის თუ დენომინაციების წარმომადგენლები, ბღავიან მეტროს ან სავაჭრო ცენტრების შესასვლელებთან, ყიდიან ბროშურებს, რუპორით აცხადებენ, რომ იესო ამხსნელი, ღერიან ცეკვავენ, ვრცხვენია ხოლმე მათ, რომ გვერდს ჩავუვლი, გული მტკივა, როგორ დაამახინჯეს ყველაზე წმინდა, რაც კაცობრიობას გაგვაჩნია, ხსნა, ესეც ხომ ბიზნესად აქციეს, შემოსავლის წყაროდ გახადეს და აი ამიტომ სჭირდება ეხლა ამასაც პროპაგანდა, ფულის გასაკეთებლად. ამოტრიალდა, დაიბრიცა, დამახინჯდა კაცობრიობა, რაც უფრო დრო გადის, ადამიანები უფრო და უფრო შორდებიან ღმერთს. გზაშია მთავარი პროპაგანდისტი, ცვიერი და მატყუარა, მომზადებული ბრბო დაუწყებს თაყვანის ცემას თავისი ნებით წინწკლებში. ქრისტე დედამიწაზე დადიოდა, ებრაელები კიდევ მხსნელს ელოდებოდნენ და იმას, ვისაც ელოდებოდნენ, მთელი ამ წიგნობრებისა და უდელსახურებისა და ფარისევლების კასტამ ჯვარზე გააკრეს. ტექნოლოგიური მიღწევები და პროგრესი უფრო რეგრესისკენ სწევს კაცობრიობას. რა არის პროგრესი? უფრო იაფასიანი და უხარისხო საქონლის გასაღება პროპაგანდის დახმარებით, რომ მალე გამოვიდეს მწყობრიდან და კვლავ და კვლავ ახალი და ახალი შეიძინო, უფრო მეტი დახარჯო, მოდას გახვე, მასის წარმომადგენელი გახდე, დაექვემდებარო იმათ, ვინც ქირაობს პროპაგანდის სპეციალისტებს, ფულს უხდის მათ რეკლამისა თუ სხვა ხრიკების გამოყენებით საქონლის გასაღებაში და ბიზნეს წარმატებულად წარმართავს. ფაქტიურად მასა ფულს აკეთებინებს იმათ, ვინც ქირაობს პროპაგანდისტებს და უფლებას აძლევს მათ მართოს მათი ცნობიერებით ბრბოს პროპაგანდა უბნელებს გონებას. გაიხსენეთ ეს ბოლო სამი წელიწადი, ეგრეთ წოდებული პანდემია. მე იმიტომ კი არ წავიკითხე ეს წიგნი, რომ ბიზნესი გახსნა და ჩემი საქონელი წარმატებულად გავასახო. მე მაინტერესებს გავერკვე ამ მახინაციებში, რომ თავი ავარიდო რაიმე მახეს. ამას წინათ ჩემს დენტისტთან ვიყავი, ებრაელი რუსი ქალია, სამხრეთ აფრიკაში ნაცხოვრები, დიდი ხანია კანადის მოქალაქე, რომლის შვილებიც აქ დაიბადნენ, გაიზარნე შვილიშვილების ყავს და მეუბნება, რომ მე მთელი ცხოვრება კრედიტებით ვცხოვრობოდა. სამუშაოზე ერთი საათიც რომ გავაცდინო, ისეთი შიში მაქვს, რომ ვერ დავფარავ ამ კრედიტებს. სულ შიში ვარ მთელი სიცოცხლე. ვითომ სახლი ვიყიდე და ჩემია, მაგრამ მაინც ვიხდი და ვიხდიო. არ დამთავრდა რა ამის გადახდაო. ესაო ცხოვრება. ამ ადამიანის მსგავსად ცხოვრობს დედამიწის მაცხოვრებლის უმრავლესობა და იცით რატო? იმიტომ რომ პროპაგანდა მაგრად ართმევს თავს თავის საქმიანობას. პროპაგანდა მეტად მოხერხებულად ახერხებს გაგხვიოს მახეში და გაგხადოს მამონაზე დამოკიდებული. ყველაფერი ამ დედამიწაზე, რაც ცდილობს დაგვამონოს, ემსახურება სატანას. მხოლოდ უფალი იესოა, რომელიც გვანთავისუფლებს.
გვიხსნის შიშს, ნამდვილად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დავტკბეთ თუნდაც ამ ცოდვილ დედამიწაზე ყოფნის მიწიერი სიცოცხლით. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ დედამიწაზე ცხოვრება ძალიან რთულია, ძალიან მწარე, სავსეა ტკივილითა და დარდით, უამრავი ყოველდღიური სტრესებით, მე მაინც უთვალავი ტკბილი მოგონება მაქვს, უამრავი სასიამოვნო მომენტები, უამრავი სიხარული მახსოვს და ბედნიერი წუთები. დიახ, ბიბლიის სწავლა არ ნიშნავს რომანტიულად და სექტანტურად ამ სიტყვის ნეგატიური გაგებით შევხედოთ ყველა მოვლენას. სწორი ხედვის გამომუშავებით გაგვიადვილდება ცხოვრება. ხტუნაობას და ცეკვას და ექსტაში მყოფები ბღავს კი არ ვიწყებთ საკვირაო ქადაგებებზე, ზოგიერთ ეკლესიებს რომ ახასიათებს, მაგალითად ამას არგენტინაში ჩემი თვალით შევესწარი, ხატების წინ ჩოქვით და შუბლის რტყმით და ლოყების ფხოჭნით და თმების გლეჯვით კი არ გავიხეთქავთ თავებს, რაც ზოგიერთ დენომინაციებს ახასიათებს, და რაც ეს ყველაფერი სიმახინჯეა, ეს ყველაფერი არ ცხვენს ქრისტიანობას, არამედ რეალურად ვსწავლობთ, ვაანალიზებთ და გამოვეყოფით რა ამ წუთისოფელს, არ გავიზიარებთ ამ წუთისოფლის ღირებულებებს. სიტყვა წმინდა, ჰაგიოს, ხომ გამოყოფილს ნიშნავს, ქრისტესთვის გამოყოფილს ამ ჯოგური ცხოვრების წესიდან. უახლოეს წარსულში გადავიტანეთ სამწლიანი პანდემიის შეზღუდვები. მაგალითად აცრები, ზოგან პირდაპირ იძულებითი, პირბადეები ყველგან იძულებითი. ესეც ხომ პროპაგანდა იყო, გაზვიადებული იყო ვირუსის არსებობის წარმოდგენა კაცობრიობისათვის. ქრისტიანებმა ღმერთის რწმენით, შიშისა და პანიკის გარეშე გადაიტანეს ეს პერიოდი. პროპაგანდის მაგალითი ჩემთვის არის მობილური ტელეფონების შემოსვლა. ნახეთ, როგორ გაიზარდა და რა სარფიანი გახდა ეს ბიზნესი. უკვე მობილური ტელეფონის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებ. თანდათან დაიპყრო სამყარო ამ ბიზნესმა. უამრავი მსგავსი მაგალითის მოყვანა შეიძლება და ამიტომ ამით თავს არ შეგაწყენთ. ედვარდ ბერნეის პროპაგანდა გაიდეალებული აქვს. მისთვის მიუღებელია ტყუილი, მცდარი შეუმოწმებელი ინფორმაცია, სიყალბე, ჭორი, ყველაფერი ის სინდისიერად, ჭეშმარიტად, უტყუარ მონაცემებზე უნდა ყოფილიყო დაფუძნებული და მთელი ხელოვნება ამ პროფესიისა ის იყო, რომ უნდა მოძებნილიყო ისეთი ხერხები, რომ ეს ოსტატურად მიწოდებულ ყოფილიყო საზოგადოებამდე. ბერნეისი ამბობდა, ჩვენ არ დავუშვებთ, რომ საზოგადოებაში მუშაობდეს ექიმი, რომელსაც არ გააჩნია ცოდნა და ლიცენზია. ასევე საჭიროა ლიცენზირების შექმნა პიარში, რომელიც დაიცავს საზოგადოებას არაკვალიფიციური პიარ სპეციალისტებისაგან. ციტატის დასასრული. მაგრამ, როგორც ყველაფერს ეხება ენტროპია, პროპაგანდასაც შეეხო. ეხლა ხომ არ თაკილობენ არც ტყუილს, არც უნამუსობას, ოღონდ ფული გაკეთდეს, რაც შეიძლება მეტი. მოტყუებული ბოთე ხალხი, ჯოგი კი ადვილად იტყუებს თავს, ყველაფერს იჯერებს, ბატებივით მიყვებიან ამ ცხოვრების ყალბ მათ დურნაკაც. განარჯობია ქრისტეს ფარაში ცხრები ვიყოთ, განარჯობია მის დაძახილს გამოვეხმაუროთ და მისი ჭეშმარიტი სიტყვა დავიჯეროთ. იოანე, მეათე თავის მუხლები 27-დან 29-ს ჩათვლით. ჩემი ცხრები ჩემს ხმას ისმენენ და მე ვიცნობ მათ და ისინი მე მომყვებიან. მე მათ საუკუნო სიცოცხლეს ვაძლევ და არ დაიღუპებიან საუკუნოდ და ხელიდან ვერავინ გამომტაცებს. ჩემი მამა, რომელმაც მომცა ისინი, ყველაზე დიდია და ვერავინ გაიტაცებს მათ ჩემი მამის ხელიდან. ვის სჯერა ამის? მხოლოდ ერთეულებს. რეკლამას დაპყრობილი აქვს მსოფლიო. ნებისმიერ ქვეყანაში, რამე თუ გლობალიზაცია ეხლა ყველგან, სავაჭრო ცენტრში რომ შედის ადამიანი, პირველი რაც თვალს იტაცებს, ესაა ბანერები გამოკროლი მაღაზიებზე. და სხვა უამრავი ითომდა სარფიანი წინადადებების შემოთავაზება. ამას წინათ დოკუმენტურ ფილმს ვუყურე პერუზე და გავოცდი, რომ მიყრუებულ, მაღალმთიან სოფელშიც კი, სადაც ცივილიზაცია ძლივსაა შეღწეული, როგორაა განვითარებული რეკლამა და პიარი. ჩემი ცხოვრების მაგალითიდან. მეც მომსახურების სფეროში ვმუშაობ სავაჭრო ცენტრში. ჩემი მოვალეობა შევაბა კლიენტი და გაუსაღო საქონელი კომპანიას. რაც უფრო ძვირად მივყიდი და ფასარ დავუკლებ, კომპანია უფრო მეტ მოგებას ღებულობს და
მეცა მოგების უმცირეს მიკროსკოპულ თანხას მიხდის ბონუსის სახით, რომლის წილშიც აუცილებლად მთავრობა მიზის და ბონუსიდან 35-45% მაჭრის. ესე იგი რამდენი საქონელი უნდა გავასაღო, რომ მე პირადად ამ ჩემს შრომაში რაღაცა დამრჩეს. პლიუს კიდევ თითოეულ კლიენტს განსაკუთრებული მიდგომა სჭირდება. ხან ინდოელს უნდა მოემსახურო, ხან ჩინელს, ლატინოს, ფილიპინელს, რუს, თეთრს, ანუ კანადელს, კარიბიელს. ჭრელა-ჭრულა ხალხი შემოდის და ყველას თავისი კულტურა და ჩვევები აქვთ. ამას ჰქვია კანადაში კასტამერ სერვისი. და რამდენ პროფესიონალურ უნარებსა და ხრიკებს იყენებენ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტები, რომ ასეთ მრავალეროვან ქვეყანაში, როგორიც კანადა, მოხდეს გარკვეული საქონლის გასაღება და ბიზნესის წარმატებულად მუშაობა. და მე რომ ბიბლია არ ვიცოდე, მე რომ დამიზნებული არ ვიყო სხვა ღირებულებებზე, ხომ დამახინჯებულად შევხედავდი ამ ყველაფერს და ავჯანყდებოდი გულში ამდენი უსამართლობისაგან. და განა არის დღეს რაიმე დასაქმების სფერო, სადაც პროპაგანდას არ ჰქონდეს დათმობილი მნიშვნელოვანი ადგილი. მაშა სადამე, ეს ნაშრომი პროპაგანდა, სადაც ჩემის აზრით ავტორი აკრიტიკებს პროპაგანდას, თუმცა თავად ათეისტია, საინტერესო და მნიშვნელოვანია და ამიტომაც არ დამენანა დრო ამის გადმოქართულებასა და აუდიო ჩანაწერის მომზადებაში, რასაკვირველია ბატონი რეზოს ხელმძღვანელობის ქვეშ. მადლობა ყველას ჩემი მოსმენისათვის და ამ ნაშრომის წარმატებულად და გააზრებულად მოსმენას გისურვებთ.